საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებს დაკითხვაზე გამოცხადებისაკენ მოუწოდებს. თინეხი და ჟელი უმცირესობის დეპუტატების დაკითხვებზე არ გამოცხადებას არაადეკვატურობის მწვერვალს უწოდებს. ხიდაშელის განმარტებით მისი ოპონენტების ქმედება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სისუსტეზე მიუთითებს. მათ თვითონ შეიზღუდეს საკუთარი თავისუფლება და თვლიან რომ კოპატიმრები არიან. პრობლემა არ არის. ნივიდეს მათთან გამომძიებელი. ორ შემთხვევაში მიდის პატიმართან და ავადმყოფთან აირჩიონ რომელი არიან და მივიდეს გამომძიებელი. მე ამაში პრობლემას ვერ ვხედავ. თავარია რომ დაკითხვა შედგეს. ეს არის ჩემთვის თავარი, მაგრამ მათი მხრიდან ამგანცხადებების გაკეთება სამარცხვინოა. გამოძიებას პატივი უნდა წეს ყველამ და გამოძიებას თან არ გამოცხადება და ესეთი ტონით ლაპარაკი მგონია უბრალოდ თავხედობა. ის რაც მოხდა არის დასაგმობი და ყველა დამნაშავე დაისჯება კიდევაც ამის პირობას გაძლევთ როგორც ამ შემთხვევაში ხელისუფლების წარმომადგენელი.